კავშირობის თანხმობაში არის საინფორმაციო გამოშვებას ეს არის ახალი 6-ზე სოსო კაცდაძესთან ერთად. არაფორმალური დაჯგუფება წალენჯიხაში სოფელ სქურში არსებულ დაჯგუფებაზე ინფორმაციას დაიცავი საქართველოს აღსელებს დღეს. დაიცავი საქართველოს ლიდერი კახა მიქაია ჟურნალისტებთან ერთად სქურის დღეში იმ ადგილას იმყოფებოდა, სადაც ერთ-ერთ დაჯგუფებას კარავი აქვს გაშლილი. კარავი კურორტ სქურის მთებში დასახლებიდან 2 კილომეტრშია გაშლილი. ადგილზე ჩვენმა გადამხდებმა ჯგუფმა პოლიციის მანქანა დააფიქსირა. სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირები ასხადებდნენ, რომ ისინი პოლიციელები არიან. მიქაიას განცხადებით დაჯგუფება სქურის დღეში ორთვეზე მეტია იმყოფება და წვრთნებს გადის. სკურელებისაგან, წალენჯიხელებისაგან, რომ ეს ბანაკი თითქმის ორი თვეა აქ, ფოტოციის გარეშე ეს ადამიანები იმყოფებიან აქ, მოსახლეობა არის შეწუხებული. მე უბრალოდ სვამკითხავს, რატომ იქცა ეს ბანაკები და ეს ადამიანები ფსიქოლოგიური ზემოქმედების იარაღად და რატომ არ ამბობს ან შინაგან საქმეთა სამინისტრო, ან თავდაცვის სამინისტრო რა ხდება. Ну, а შემდეგ რაც კახამ გააჟღერა ის ინფორმაცია რეფორმალ დაგვიებებზე, რომ დაჯგუფებებზე, რომლებიც ზოგდიჩი სახლებში იყვნენ განსაცავლებები, ამ გააჟღერების შემდეგ ესენი მეორე დღესვე დაშალეს და ქონდა ინფორმაცია, რომ ეს დაჯგუფებები სხვადასხვა სამეგრელოს, სხვადასხვა რაიონის ტყეებში დაბანაკდნენ, ესე ვთქვათ. და ერთ-ერთი ასეთი ადგილი მოგვიდა ინფორმაცია სკურში. და ჩეხება დღის სხვა მნიშვნელოვან ამბებს მთელი დღის განმავლობაში ცესკოში პარტიულ და მაჟორიტარულ სიებს პოლიტიკური პარტიები წარადგენენ. კომისიასთან დილიდან იმყოფება გვანცა პაპაოძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გვანცა, მთლიანობაში რამდენმა პარტიამ წარადგინა სია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში? სულ რამდენიმე წუთის წინ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში პარტიული და მაჟორიტარების სიები ქართული ოსემის წარმომადგენლებმა მიიტანეს. სიის პირველი ნომერი კახა კალაძე გახდა. ქართული ოსემის წარმომადგენლებმა მოიტანა დღეს ნოდარ ხადურმა მოიტანა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. დღეს ქართული ოსემის სია მისი განცხადებით სიაში სულ 200 კანდიდატია, რაც შეეხება მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატებს. ისინი 73-ივე ოლქში იქნებიან წარდგენილნი. მისი განცხადებით სიაში ქალთა რაოდენობა თლიანი რაოდენობის 25% იქნება. როგორც თქვენ ცნობილია, დღეს 3 საათზე კოალიციის ლიდერმა წარადგინა სია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე პირების. ჩვენ წარმოვადგენთ 200 კაციანი სია, 200 კაცი არის ის მაქსიმუმი, რომელიც შესაძლებელია, რომ მონაწილეობდეს საპარლამენტო არჩევნებში ბლოკის სახელით. გარდა ამისა წარმოვადგენთ 4 კანდიდატი დამატებით, ეს არის ის მაჟორიტარი კანდიდატები, რომლებიც არ არიან საპარლამენტო სიის შემადგენლობაში. ანუ ყველა რაიონში ჩვენ გვეყოლება მაჟორიტარობის კანდიდატი და ჩვენი სია არის ის მაქსიმუმი, რომელსაც კანონი ითვალისწინებს. ეს 4 ვინ არის? ეს 4 არის ახალქალაქის, წალკის, ნინოწმინდის და ონის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, რომლებიც სიაში არ არიან პროპორციული კენჭისყრისთვის. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღეს ასევე სიები მიიტანეს პარტია მერაბ კოსტავას საზოგადოებამ და პარტია ჩემმა ქვეყანამ. მერაბ კოსტავას საზოგადოებაში ამბობენ, რომ მათი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი საზოგადოების თავმჯდომარე ვაჟა ადამია იქნება. აბა ბოლოს ისი უნივერსიტეტ 95 კაცი ყავს სიაში. პირველ ნომერი მე თონ გახლავარ პარტიის თავმჯდომარეა. მაჟორიტარები არ ყავს არცე თოლში. იმიტომ რომ არ ყოფილიყო კონკურენცია, უაზრო კონკურენცია, არცერთი მაჟორიტარი არ დაგვაყენები არცე თოლში. მეროკოსტავის საზოგადოებამ წარმოადგინა 22 კაციანი პარტიული სია, ყავს სამი მაჟორიტარი დეპუტატი. ოზურგეს ბათუმის დაახლოებაში ეს ოლქში სიის პირველი ნომერი არის მეროკოსტავის საზოგადოების თავმჯდომარე ბატონი ვაჟა ადამია. დღეს განმავლობაში ასევე კომენტარი გააკეთეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. სპიკერის განცხადებით პარტიებმა სიები 1 სექტემბრამდე 6 საათამდე უნდა წარადგინონ, 3 სექტემბრამდე კი ყველა თანამდებობის პირი, რომელიც სიაშია წარდგენილი, უნდა გადადგეს. 6 სექტემბრიდან კი უკვე სიები გახდება საჯარო. რაც შეეხება საზღვარგარეთ მცხოვრებ ემიგრანტებს, მათი განცხადებით CSGO იმოქმედებს საარჩევნო კანონმდებლობის შესაბამისად, საზღვარგარეთ საარჩევნო უბნები ფუნქციონირებას უკვე 11 სექტემბერს დაიწყებენ.
6 სექტემბერს დასრულდება პარტიული სიების და მათ შორის მაჟორიტარული კანდიდატების სიების რეგისტრაციის პროცესი და ასევე გამოქვეყნდება ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე პარტიული სიები. საზღვარგარეთის უბნების შესახებ ერთადერთი რა განცხადების გაკეთებაც შემიძლია არის ის, რომ 11 სექტემბრის შემდეგ საზღვარგარეთ უბნები დაიწყებენ უკვე ფუნქციონირებას, ჯერჯერობით სხვა საკითხი დღის წესრიგში არ დგას. ეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიების სულ 8 პარტიამ შეიტანა. მე შეგახსენებთ, რომ პარტიებს სიების წარდგენის ვადა 1 სექტემბერს 6 საათზე ეწურებათ. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში გვანცა ბაბავაძე საუბრობდა. ქართული ოცნების საარჩევნო სიის პირველი ათეული ცნობილია. სიის პრეზენტაცია კოალიციის ლიდერმა ბიძნია ივანიშვილმა გამართა. ათეული ასე გამოიყურება: კახი კალაძე, მანენა კობახიძე, ირაკლი ალასანია, დავით უსუფაშვილი, გოგი თოფაძე, გუბა სანიკიძე, ზვიად ციციკური, ვანო კიყურაძე, დავით საგანელიძე და ირაკლი ღარიბაშვილი. დღეს ცნობილი გახდა, რომ სიაში მე-11-ია კობა დავითაშვილი, მე-12-ე სოციალ-დემოკრატი გია ჟორჟოლიანი, მე-13-ე მწვანეთა პარტიის ლიდერი გია გაჩეჩილაძე. ქართული ოცნების პრესპიკერი მაია ფანჯიგიძე კი მე-14-ეა. ბიძნია შულის თქმით სულ სია 200 კაციანია. რატომ კახი პირველ ნომრად? ამას ბევრი დათვითო აქვს. ჯერ პირველი და მთავარი არის ის, რომ აბსოლუტურად დამსახურებული პიროვნებაა და საინტერესოა ძალიან. თუ რამე შეიძლება ადამიანზე კარგი თქვა, კახი ყველაფერს იმსახურებს თავისი წარსულით. თუმცა საკმაოდ ახალგაზრდა გახლავთ ასეთ საქმისთვის. ეს არის პირველი და მთავარი, რომ პირველი ნომერია კახი. ის რომ ახალი სახეც გახლავთ ამავდროულად ეს საინტერესოა. კიდევ ის, რომ თქვენ კარგად ცნობთ ამ ყველა პარტიებს, გარდა ახალი პარტიისა, თქვენ ყველა ისტორია, ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო არის ახალი დაფუძნებული, ხალხი ძალიან ეთხოვდნენ ახალ სახეებს და ძალიან უნდოდათ ახალი სისხლი და ახალი სახე და ამასაც ძალიან კარგად აკმაყოფილებს კახი კალაძე. ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მართლაც ეს იქნება სიახლე ჩემს ცხოვრებაში, თუმცა 16 წელი, რომელიც მე სახელმწიფო სამსახურში გავატარე, ფიქრობ, კარგი გამოცდილება იმისთვის, რომ ხა საკანონმდებლო ორგანოში ვიმუშაო. ეს ჩემთვის არის დიდი დაფასებაც, დიდი პატივიც და ალბათ გარკვეული შეფასება იმ მოგზაურებული სამუშაოსი, რასაც მე როგორც შტაბის ხელმძღვანელი ვაკეთებდი ბოლო ორი თვის განმავლობაში და გავაკეთებ არჩევნებამდე და ალბათ ყოველთვის სიტი ჩემს და ჩემი ქვეყნისთვის, ხალხისთვის. დღესვე ქართულმა ოცნებამ აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში პარტიული სია გამოაქვეყნა. სიის პირველი ნომერი ავთანდილ ბერიძეა, ბლოგის ბიძინა ივანიშვილი, ქართული ოცნების სია ბათუმი შტაბში, მედიას პარლამენტში მაჟორიტარობის კანდიდატმა მურმან დუმბაძემ წარუდგინა. მისი განმარტებით სიაში დეპუტატობის კანდიდატების 50% ქართული ოცნებიდან არის შესული, ხოლო დანარჩენი კანდიდატები კოალიციაში შემავალი სხვა პოლიტიკური პარტიების წევრები არიან. არა, ესე იგი სიის პირველი ნომერი როგორც საქართველოს პროგრესული. ეს არის სიით მესამე ნომერი 1 ბერძი ავთანდილ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოდან. ნომერი 2 მასალკინი გიორგი პოლიტიკური გაერთიანება საქართველოს რესპუბლიკური პარტია. ვასაძე მედეა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის პარტიული სიის პირველი ნომერი კი გიორგი თარგამაძეა. პარტიული სიის პირველი ათეული ასე გამოიყურება: გიორგი თარგამაძე, ლევან ვეფხვაძე, გიორგი ახვლედიანი, მაგდა ანიკაშვილი, პატა დავითაია, თამაზ გაიაშვილი, გიორგი რუხაძე, ზაზა ვეკუა, კახაბერ კორძაია, ნინო გურიელი და ზურაბ ხაჩიძე. აღსანიშნავია, რომ პარტიულ სიაში არ არიან ქრისტიან დემოკრატების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გლდანის რაიონში ინგა გრიგოლია გზანის, ის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზაზა გაბუნია და ნაძალადევის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ჯაბა სამუშია. როგორც თარგამაძემ განაცხადა, მაჟორიტარებმა თავად გადაწყვიტეს სიაში ყოფნაზე უარი ეთქვა და ისინი აპირებენ, რომ საპარლამენტო მანდატისთვის პირდაპირ იბრძოლონ. ეს იყო ძალიან რთული გადაწყვეტილება ჩვენთვის, მაგრამ პარტიაში შევთანხმდით, რომ ეს არის ერთი სწორი მართლა ძალიან გაბედული, თავდადებული ნაბიჯი პირველ რიგში იმ ამომრჩევლების წინაშე, რომელთაც აქვს იმედი იმისა, რომ ოპოზიციის მიერ წარდგენილი კანდიდატი მოიპოვებს გამარჯვებას და მიიღებს მანდატს თბილისელთა მოსახლეობიდან. მიმაჩნია, რომ იმისათვის, რომ შენი ბრძოლა ბოლომდე მიიყვანო და ყველამ დაიჯეროს, რომ მე ვიბრძვი ნამდვილად მართლა ხელისუფლების დასამარცხებლად, საქართველოს მასშტაბით ყველაზე დიდ და ყველაზე რთულ საარჩევნო ოლქში მივიღე ასეთი გადაწყვეტილება, რომ მომავალ პარლამენტში შევალ ან როგორც გლდანელების წარმომადგენელი, ან საერთო დავრჩები პარლამენტს მიღმა.
საარჩევნო სია და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ ბაჩუკი. ქართავა პარტიის პროგრამის მთავარ პრიორიტეტებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქვეყანაში არსებული მრავალი სოციალური პრობლემის მიუხედავად, მათი მთავარი გზავნილი და პარტიის სლოგანი იქნება არა რუსეთს. ედპეს ძირითადი პრიორიტეტები ასევე იქნება სამართლიანი ხელისუფლება, თავისუფალი ბიზნესი, მდიდარი სოფელი და ძლიერი ოჯახი, რაც დიასახლის სტატუსის შემოღებასაც გულისხმობს. პარტიის არჩევნო სიაში სულ 160 კანდიდატია, სიის პირველ ნომრად კი კლავ ბაჩუკი ქარდავა დარჩება. სიის მეორე ნომერი და საბურთალოს რაიონის მაჟორიტარი კანდიდატი გურამ ჩახვაძე იქნება. პარტიის ლიდერის განცხადებით, მათი პრიორიტეტი მაჟორიტარულ არჩევნებში საბურთალოს და ვაკის რაიონები იქნება. ჟორჟოლიანი მიხეილი, ასევე კენტრისკი წყალტუბო. ჩვენ შეგვეძლო გავაკეთებია აქცენტები, ისე როგორც ზოგიერთმა სხვა პარტიებმა, ზოგმა პლაგიატობით, ზოგმა კიდევ თავისი იდეებით აქცენტები გააკეთა სოციალურ თემებზე. ჩვენ გვესმის, რომ მოსახლეობა ძალიან აწუხებს უმუშევრობა, გვესმის, რომ ძიმე მდგომარეობაშია ჩვენი სოფელი, მაგრამ ვიცით, რა არის უმთავრესი საფრთხე, რომელიც მომდინარეობს ჩვენი ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ. ეს არის რუსეთი. და ამიტომაც ეროვნული დემოკრატიული პარტია მთავარი გზავნილი იქნება. ეროვნული და დემოკრატიული საქართველო, არა რუსეთს. ყველაზე უმთავრ ტკინეული ჩვენი მოქალაქეების არის უსამართლობის განცდა და ამის სათავე და საფუძველი არის არასამართლიანი ხელისუფლება და ეს უნდა დაინგრეს, ეს უნდა შეიცვალოს ქვეყანაში და ამას ჭირდება ახალი პოლიტიკური ძალა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეროვნულ დემოკრატიულ პარტიას აქვს ეს პასუხისგებლობა, პოლიტიკური პასუხისგებლობა. Prime Time-ის პრესკლუბში ახალი მემარჯვენეების ლიდერმა ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა დავით გამყრელიძემ. კიდევ ერთხელ დაასახელა პარტიის სიის პირველი ათეული და პარტიის მაჟორიტარების უპირატესობებზე გამახვილა ყურადღება. ასევე შეაფასა მათი შანსები კონკურენტებთან შედარებით. გამყრელიძემ ივანიშვილის გუშინდელ წინადადებას მოულოდნელი და დაუფიქრებელი გადაწყვეტილება უწოდა. სწორედ არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით, პირველ ოქტომბერს ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ დავასრულოთ ერთპარტიული მართლობა საქართველოში. ეს მავნე გადმონაშთი, რაც მოყვება ქართულ რეალობას საბჭოთა პერიოდიდან, ეს უნდა დასრულდეს, უნდა მივიღოთ რეალურად მრავალპარტიული პარლამენტი და ეს არ უნდა იყოს არც მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის, არც ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების, არც დავით გამყრელიძის და ახალი მემარჯვენეების და არც ერთი პარტიის დომინანტური პარლამენტი. ეს უნდა იყოს მრავალპარტიული პარლამენტი და მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ თუ ბიძინა ივანიშვილს არ ყოფნის საკუთარი გამოცდილება, მას გუნჩი ყავს ნამდვილად გამოცდილი ადამიანები, რომლებიც მე მგონი ურჩევდნენ, რომ ასეთი ულტიმატუმის დაყენების პირობებში ამ ხელისუფლებასთან პერსპექტივა იმისა, რომ რაიმე წინსვლა იქნება, ნაკლებია. ქართული ოცნება არა თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში მონაწილეობისთვის, არამედ არჩევნების შემდგომი არეულობის გამოწვევისთვის ემზადება. ამის შესახებ დღევანდელ ბრიფინგზე ნაციონალური მოძრაობის სპიკერმა ჩიორა თაქთაქიშვილმა განაცხადა. მისი თქმით, ამას კოალიციის ლიდერის მიერ გუშინ წამოყენებული უსაფუძვლო მოთხოვნები აფიქრებინებს. მოთხოვნები თაქთაქიშვილის განცხადებით გულისხმობს სახელმწიფო უწყებებისგან მთელი რიგი კანონების მოქმედების შეჩერებას. თაქთაქიშვილის განცხადებას დღესვე ქართული ოცნების ლიდერი გამოეხმა ურაბიძინა ივანიშვილის თქმით, ხელისუფლება ჩიორა თაქთაქიშვილის მეთაურობით აქვს არჩევანი ლეგიტიმურ არჩევნებს და საქართველოს სიტუაციის დაძაბვა შორის. ხელისუფლებას აქვს არჩევანი, რომ ჩავატაროთ არჩევნები, რაც რასაც შეიძლება ლეგიტიმაცია მიეცეს ან ძიმე დღეების საქართველოს დაიძაბებიან მოქალაქეები, მაგრამ ყველაფერი ჩაივლის მშვიდობიან გარემოში და არავითარი დაპირისპირება არ იქნება, განაცხადა ივანიშვილმა. ქართული ოცნება უარს აცხადებს სრულად გაიზიაროს ამ დოკუმენტში არსებული პრინციპები. კოალიციის ლიდერმა განაცხადა, რომ ის არჩევნების ოფიციალურ შედეგებს მხოლოდ იმ შემთხვევაში აღიარებს და პატივისცემს, თუ კი შესრულდება მის მიერ წამოყენებული მოთხოვნები, რომელთაგან უმეტესობის შესრულება გულისხმობს საქართველოს სახელმწიფო უწყებებისგან, კამპანიის დაფინანსების გამჭვირვალობისა და ფულის გათეთრების საწინააღმდეგო კანონების მოქმედების შეჩერებას. ბიძინა ივანიშვილის მიერ უსაფუძვლო მოთხოვნების დაყენება გვაფიქრებინებს, რომ ქართული ოცნების მიზანია არა თავისუფალ და სამართლიან არჩევნებში მონაწილეობა, არამედ არჩევნების შემდგომი არეულობის გამოწვევა. ხელისუფლებას აქვს არჩევანი, ქალბატონ ჩიორას მეთაურობით აქვს არჩევანი, რომ მათ ან დაექვემდება რომ და გაიზიარონ და შესაბამისად შეიძლება რომ ჩავატაროთ არჩევნები, რომლებსაც ლეგიტიმაცია შეიძლება მიეცეს, ან არა და იმის შემდგომ მათ ძალიან ძიმე დღე ელის. ან სამართლიანობას უნდა დაემორჩილონ, ან არა და საკუთარ თავს შეიყვანენ ჭიხში. სხვა არჩევანი მათ არ აქვთ. ქალბატონი შიორა მათ ვერ უშველის ჩიტივით სიმღერაც რომ ისწავლოს მაინც. არაფერი არ გამოუვა.
ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების მორიგი ფაქტი თელავში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები მოსახლეობას პურის ფქვილს, ბრინჩსეც და სარეცხის ფხნელს ურიგებდნენ. ინფორმაციას კახეთის საინფორმაციო ცენტრი არსებობს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტის ირინე ურუშაძის განცხადებით ადგილი აქვს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და ამომრჩევლის მოსყიდვას. თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე ვაჟა ზურაშვილი კი აცხადებს, რომ დახმარებას თელავში მცხოვრები 8000-მდე ოჯახი მიიღებს, რომლებიც სტიქიის შედეგად დაზარალდნენ. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით პროდუქტებს ის ოჯახები ციხეებიც ვინც სტიქიის შედეგად არ დაზარალებულა ანუ უმნიშვნელო ზიანი მიიღეს. ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო მაისურში გამოწყობილი, რატომ არიგებ პროდუქტებს? ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო მაისურში გამოწყობილი ადამიანი მაინტერესებს და მიპასუხეთ. თქვენ ვინ გითხრათ რომ უნდა მოსულიყავით და პროდუქტები მიიღოთ აქ? ჩვენ უმისწრებით. კოსტიკის დროს დაზარალდით? დაზარალდით, წარებს გაგუწყდა მეტალ პლასტიკს. აგი არა, მოდი დედა. ხო, წარებს გაგუწყდა? მეტალ პლასტიკს. მე ფერადა დაზარალდი რა, ეს აგერის ლუჯი კარდა და ნეხა, აგერის ადმიკი და ხანჯა. ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო მაისურებში გამოწყობილი საარჩევნო მაისურები ყველა არ ნებისმიერ საცვია და ჩვენ ისა არიგებს ძილე არ არიგებს საცვია. მე გაგავიღე ფოტო და ვიდეო გაგავიღე როგორ არიგებენ. იქნება ვისმეც ეცვა, მაგრამ ის არ არის აქტიური, არ არის თანამშრომელი. ნაციონალური მოძრაობის სპიკერი ზურაბოტიაშვილის მიერ კანდიდატურის მოხსნასთან დაკავშირებით კომენტარს აკეთებს. ჩიორა თაქთაქიშვილის განცხადებით, ეს საკითხი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სიასთან ერთად ხვალ გახდება ცნობილი. მისი თქმით, ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო სიას ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ხვალ წარადგენს. ხეთემთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ცნობით, დუშეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ზურაბოტიაშვილმა კანდიდატურა მოხსნა. მათი ინფორმაციით, ბოტიაშვილის მიერ არჩევნებში მონაწილეობაზე უარის თქმა სავარაუდოდ ცენტრის მიერ გამოქვეყნებულ სტატიას უკავშირდება, რომელიც დეპუტატობის კანდიდატის მიერ ამომრჩევლის მოსკიდას ეხება. სტატია 27 აგვისტოს დაიწერა, რომლის მიხედვითაც ზურაბოტიაშვილმა ჩარგალში ვაჟაობაზე ერთ-ერთ ამომრჩეველს 500 ლარი გადასცა, როგორც ოტიაშვილმა განაცხადა, უსინათლო მომღერალს საკუთარი თანხით დაეხმარა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ხვალ წარადგენს თავის საარჩევნო სიას წინა საარჩევნო ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. შესაბამისად, თქვენთვის იქნება ცნობილი ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. რამაზ ნიკოლაიშვილმა თანამდებობა დატოვა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა. თანამდებობა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიზნით პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. განცხადებაში არ არის დაკონკრეტებული, თუ სად იყრის კენჩ ნიკოლაიშვილი, თუმცა არსებული ინფორმაციით ნიკოლაიშვილი ნაციონალური მოძრაობიდან გურიის ერთ-ერთი რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება. აქვე გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ თანამდებობიდან წასვლამდე გურიაში რამაზ ნიკოლაიშვილის საარჩევნო ბანერები გამოჩნდა. ბახვაროში ვიყავით კი გითხარი გახსნილია? გახსნილია ჩვენ და საერთოდ და გუში მოიტანეს ეგ ბანერი. აჰა. და ვის შეუთანხმდეთ რომ ბანერი უნდა დაეკავოთ? ეს უნდა შეთანხმება ჩვენ სტანდარტსა ვინც აუჯახის უბრალოდ უნდა შეთანხმებული. თქვენ ყურებთ ახალ 6 საათზე ლაფანყურიდან გატაცებული ლევან გარაშვილი გათავისუფლების მერე პირველ კომენტარს აკეთებს. თქვენებიდან გათავისუფლებული გარაშვილი უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას, თითქოს ის და მისი მეგობრები შერეგებული დაჯგუფების წევრებთან ფულით და ტანსაცმლით დაასაჩუქრეს. როგორც პალიტრატივის ლევან გარაშვილმა განუცხადა, მსგავსი არაფერი მომხდარა. პალიტრატივის შეკითხვაზე ჰქონდა თუ არა თქვენებიდან გათავისუფლებულებს სამართალ დამცველებისგან შეზღუდვა, რომ მძევლობის პერიოდზე მედიასთან არისაუბრად გარაშვილმა კომენტარი არ გააკეთა. კარგად ვიყავი, ეხლაც კარგად ვარ, მშვიდობიანად და მშვიდობით მოვედი. როგორ გეკცეოდნენ აგრესიულები? მადლობთ მობრძანებისათვის. აგრესიულები ხომ არ იყვნენ თქვენს მიმართ? დიდი მადლობა რომ მოხვედით და გაინტერესა ჩემი ამბავი. და კარგად ვარ. ყველაფერი კარგად არის და სხვა კომენტარს არ ვაკეთებ. და არსებობს ვერსიები სათრულში მაცხოვრებლებმა გითხრეს, რომ დაასაჩუქრეს კიდევაც ამ შეიარაღებულმა დაჯგუფებებმა. არანაირი არაფერი არ ყოფილა. მსგავსი არაფერი. არის კიდევ ვერსია, რომ პოლიციამ აგიკრძალა თიქ ყოფნის დღეებში, რაც გადაწყდათ იმის თქმა ჟურნალისტებისთვის. ასეთი ეს შეგვიძლია დავიდასტიროთ ამ. კიდევ და კიდევ დიდი მადლობა, რომ მოგძანდით. არანაირი კომენტარს არ ვაკეთებ მაგის შესახებ.
Boris Berezovskistan dakavshirebuli kompaniya Borjomis gaqidvaze molaparakebas atsarmoebs. Kompaniya IDS Borjomi Beverages mier Borjomis gaqidvaze molaparakebis shesheb gamotsema Kommersant izers. Gamotsemis tsnobit brendit ukve daintereseden rusuli da dasavluri fondebi garigebis shesazlo tanxagi 400-500 millioni dollaria, rogorc rusuli tsqaroebi tseren. Kompaniya IDS Borjomi Beverages Borjomis aktsiebis 87%-ze metis mplobelia, danarcheni natsili ki kompaniis menedjerebs ekutnit. Borjomis karkhnis garda kompaniya sekutnis ori karkhana Ukrainashi kompaniis ganutar საქს ნობლად შეიზღუდა 2006 წლიდან, როდესაც რუსეთის სანიტარულმა სამსახურმა სასმელი სტაბელი ხარისხის მიზეზით რუსეთში ბორჯომის შეტანა აკრძალა. თუმცა მედიაში გავრცელდა ინფორმაცია, რომ აკრძალვა სინამდვილეში ბერეზოვსკის ფიგურას უკავშირდებოდა. კომისარის ცნობით, აქტივებით დაინტერესდნენ რუსეთის პირდაპირ ინვესტიციების ფონდი, ალფა ჯგუფი, TPG კაპიტალი და მთელი რიგი სხვა ფონდები. ოფიციალურად კი ეს ინფორმაცია ამ დრომდე არ დასტურდება. რუსული გამოცემა ასევე აღნიშნავს, რომ ისევ ბერეზოვსკის ფიგურის გამო შესაძლოა ბორჯომის გაყიდვა გართულდეს, რადგან მოსალოდნელია, რომ მაქინაცია ებში დადანაშაულებული ბიზნესმენის ნებისმიერი გარიგება რუსეთის სასამართლოში გასაჭირდეს. დამატებითი განმარტებები მაუწყებლებისთვის საარჩევნო პროცესში მედიის მონაწილეობისა და მისი გამოყენების წესის შესახებ. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულ კომისიაში სამაუწყებლო კომპანიებთან დღეს შეხვედრა გაიმართა. საარჩევნო პროცესში მედიის მონაწილეობისა და მისი გამოყენების წესის შესახებ დადგენილება სტანდარტული აქვს კომისიის მიერ დამტკიცებული ფორმა, რომელიც ყველა სამაუწყებლო კომპანიამ კვირაში ერთხელ შევსებული სახით უნდა წარუდგინოს კომისიას. მეორე აბზაცის ბოლო ეს ინფორმაცია ძირითადად პრობლემები იყო წარმოდგენილი ინფორმაციაში რეგიონალური მაუწყებლების მხრიდან, თუმცა ჩვენ მოვიწვეთ ყველა სამაუწყებლო კომპანია და განვიმარტეთ მათ ეს ვალდებულებები. ჩვენ ვართ საკონტაქტო პირი მარეგულირებელ კომისიასთან, არჩევნებთან დაკავშირებით ფორმები, რომლებიც ყოველ კვირეულად უნდა წარმოვადგინოთ წინა საარჩევნო პოლიტიკური პარტიების სარეკლამო დროისა და მათი სწორად განთავსების შესახებ. აქცია მიუნხენში საარჩევნო უბნის გახსნის მოთხოვნით გერმანიის სამხრეთში მცხოვრებმა ქართველებმა გრიგოლ ვაშაძის სახელზე სპეციალური განცხადება შეადგინეს. რამდენადაც ცნობილია გადაწყვეტილების მიღების ბოლოვა და არის ხვალ, შესაბამისად კიდევ ერთხელ გვინდა შევახსენოთ ხელისუფლების ჩვენი მოთხოვნა. ხელისუფლება იშველიებს იმ არგუმენტს, რომ გერმანიის კანონმდებლობა არ იძლევა მიუნხენში საარჩევნო უბნის გახსნის უფლებას. ჩვენი ინფორმაციით ეს არის მხოლოდ საბაბი, ამხრივ არნაირი შეზღუდვა არ არსებობს და საქართველოს ასობით მოქალაქის მოთხოვნის დაკმაყოფილება მხოლოდ საქართველოს ხელისუფლების ნებაზეა დამოკიდებული, ნათქვამია ქართველი მიგრანტების განცხადებაში. მიუნხენში გახსნილი საარჩევნო უბანი არ ნიშნავს მხოლოდ მიუნხენელებისთვის გახსნილ საარჩევნო უბანს, არამედ ამ საარჩევნო უბნით შესაძლებელია ისარგებლოს მთლიანად სამხრეთ გერმანიაში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქეებს. რადგან ამ მოქალაქეებისთვის ორშაბათ დღეს, 1 ოქტომბერს, სამუშაო დღეს ფაქტიურად წარმოუდგენელია ბერლინში გამგზავრება. ფიქრობ, არანაირი მიზეზი არ არსებობს საარჩევნო უბნის არ გახსნის. მიუნხენში არსებულ ქართულ საკონსულოში არანაირი კანონმდებლობა არ ზღუდავს გერმანიის კანონმდებლობას გულისხმობ საარჩევნო უბნის გახსნას. ინციდენტი ბოლნისის რაიონში სოფელ ხიდისყურში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის დარეჯან ჩხეტიანის მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლა სოფლის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა ვალერი ნავიომა სადა. იგი აცხადებდა, რომ ამ შეკრებით მუშაობაში ხელი ეშლება და მოსახლეობას მოუწოდებდა დაშლილიყვნენ, თუმცა მისი მოწოდების მიუხედავად ჩხეტიანთან ამორჩევლების შეხვედრა მაინც გაგრძელდა. კოალიციის კანდიდატმა ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. ბოლნისის შტაბის ხელმძღვანელმა დავით შართოლანმა კი ყურადღება გაამახვილა ნავიების ქმედებაზე და აღნიშნა, რომ ერთი წლის ნაბიები ფულის არამიზნობრივი გახარჯვისთვის დააკავეს და 70,000 დოლარი გადაახდენეს. დღეს კი ასეთ პირებს ხელისუფლება მოსახლეობის დაშინებისთვის იყენებს. იყო მცდელობა ჩვენი შეხვედრის ჩაშლისა, ამ სოფლის გამგებელი მოვიდა ნასვამ მდგომარეობაში, დაიწყო ძალიან ისეთი უძმაწური სიტყვებით მიმართა ხალხს, მაგრამ რეაქცია ამ ხალხის ალბათ დაინახეთ როგორი იყო და ვერ გამოუვიდა ეს ჩანაფიქრი. ჩვენ ვიცით ყველა ადამიანი, ვინც არღვევს კანონს, ვინც ზეწოლას ახდენს ადამიანებზე, ვინც მოსყიდვით არის დაკავებული ამ ადამიანების მოგეხსენებათ, ოცოცლარებს არიგებდნენ, ახლა აწიეს და 90 ლარს ურიგებენ ყველა მათ მომხრეს.
გუშინ ქონდა ესეთ ფაქტს ადგილი, რომ ერთ-ერთ სოფელში სადაც შეხვდრა ქონდა, შეკრიბეს ადამიანები, დაუკლეს ცხვარი, 250 ლარები დაურიგეს, რომ ჩვენთვის შეიშალათ აქცია. სოფელ ორსანტიას მოსახლეობას შეხვდა ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ალასანი, ამშეკრებილებს ქართული ოცნების სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის დასაქმების განათლების პროგრამები გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. დღეს რაც ამ სოფელს ყველაზე მეტად აწუხებს, მივიწყებული სოფლის მეურნეობა, ტოტალური უმუშევრობა და გაზრდილი ფასებია. ჩვენ ვისაუბრეთ სტრატეგიაზე, თუ როგორ გავმართავთ კლეხს წელში, დავუდგებით გვერდზე სოფლის მეურნეობას. აგრეთვე ვისაუბრეთ რეგიონალური მასშტაბის ჰოსპიტალზე, რომელიც აშენდება ზუგდიდში და უფასოდ მოემსახურება როგორც ადგილობრივებს, ასევე აფხაზ მოსახლეობას. ვისაუბრეთ მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობაზე, როგორც შეიქმნება საზოგადოებრივი ფონდი, რომელიც განავითარებს მცირე და საშუალო ბიზნესს. განაცხადა შეხვედრაზე ირაკლი ალასანია. არაფერს არ ვიძახი ადამიანებზე, ვისაც კრიბა საგანძური არის მიწა და ხალხი. ვისაუბრეთ ჩვენს სტრატეგიაზე, როგორ შეიქმნება საზოგადოებრივი ფონდი, რომელიც განავითარებს მცირე და საშუალო ბიზნესს და ამ ფონდში ჩაიდება 100 მილიონზე მეტი ინვესტიცია. ანუ რეალურად ჩაიდება ინვესტიცია და რეალურად გაჩნდება სამუშაო ადგილები ორსანტიაშიც და ზუგდიდის რაიონის ყველა სოფელში. ვისაუბრეთ იმაზეც, რომ ყველა სოფელს ექნება სკოლა, ყველა სოფელს ექნება ბაღაბაღი და ყველა სოფელს ექნება მედიცინო დაწესებულება. მან ნაბერეკაშვილმა სოფელ შაშიანში სტიქიისგან დაზარალებული კაკიაშვილების ოჯახი მოინახულა. ოთხსულიანი ოჯახი, რომელთა შორის ორი მცირეწლოვანი ბავშვი და ერთი პირველი ჯგუფის ინვალიდი, ამდრომდე უსახურავო სახლის გამო პოლიეთილენის პარკისგან გაკეთებულ ფარდულში ცხოვრობს. ერთადერთი დახმარება, რაც დაზარალებულმა ოჯახმა ხელისუფლებისგან მიიღო, გადასახური მას არის ჩუქების დაპირება. თუმცა იმის გამო, რომ ოჯახის უფროსი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია, საკუთარი სახსრებით მასალის მოტანას და სახლის გადახურვას ვერ ახერხებენ. დღეს კოალიცია ქართული ოცნების გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თანაგუნდელებთან და მსახიობ გივი ბერიკაშვილთან ერთად სოფლების შაშიანისა და მუკუზანის მოსახლეობას შეხვდა და წინასაარჩევნო პროგრამა გააცნო. წელს ქვემოთ წართმეული ადამიანი, რომელიც ეზოში წევს ცელოფანით გადახურულ რაღაც 4 ბოძზე შემდგარ, არ ვიცი იმას რა ქვია, რომელსაც სამჯერ თავთით ყველობის მცდელობა ჰქონდა, ორი შვილის мама, რომელსაც არა აქვს არც წამლის ფული. ხო ურიგებენ ხელფასებს ადამიანებს, რომელსაც დავალებული აქვს, რომ ყუთში მდიონ, რისთვის გაუგებარია? აი, იმათვის არის ფული ამ სახელმწიფოში, იმათვის არის ხელფასები და ამ ადამიანისთვის მოწყალებაც არ არსებობს. ბათუმის ტერიტორიაზე საარჩევნო პლაკატებისთვის სპეციალური ადგილები გამოიყო. ქალაქის რამდენიმე ზონაში პოლიტიკურ პარტიებს საარჩევნო პოსტერების განთავსება 7 ადგილზე ქალაქის მერიის მიერ დამზადებულ სპეციალურ სტენდებზე შეეძლებათ. საოცრებათა მოედანზე, ევროპის მოედანზე, ვარდების სკვერში, ჭავჭავაძისა და ბარათაშვილის ქუჩების გადაკვეთაში, ასევე ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე. 19 რეგისტრირებული პოლიტიკური სუბიექტისთვის 19 სტენდი დაიდგმება. მერიის ადმინისტრაციის უფროსმა გელა მახარაძემ მედიის საშუალებით პოლიტიკურ პარტიებს დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდა თავი შეიკავონ პლაკატების ქალაქის აკრძალულ ზონებში განთავსება. ბისგან წინააღმდეგ შემთხვევაში მახარაძის განმარტებით მათ წინააღმდეგ სანქციები გატარდება. მაცინ ყოველ დასრულდება სტენდების განთავსება, სადაც გაკული იქნება ესე ვთქვათ სტიკერი, რომელმა საჩინო სუბიექტმა, რომელიც სტენდით უნდა ისარგებლოს საჩინო პლაკატების გასაკრავად, და მოუწოდებთ, რომ ისარგებლონ, დაიცვან ამ შემთხვევაში ბათუმის საკრებულოს დადგენილება და ისარგებლონ მათთვის გამოყოფილი სტენდით. ახალი 6-ზე განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას მახათას ფთაზე ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა მშენებლობის ადგილზე პარაკლისი აღავლინა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ულოცვაკურთხევით მახათას ფთაზე მშენებლობის დასრულებამდე მონაცვლეობით ცხეთა თბილისის ეპარქიაში მოქმედი ყველა ტაძრის სამღვდელოება აღავლენს ძირვას. ძირვას ესწრებოდა ფონდ ივერიისას დამფუძნებელი პაატა ბურჭულაძე. ამჟამად მახათას ფთაზე პირველი ეტაპის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. ტაძრის მშენებლობის სახალხო აქციაში უკვე 200,000 ადამიანია გაწევრიანებული. ეს უბრალოდ არის ჩვეულებრივი რიტუალი, ყოველი ტაძარი, რომელიც კი არის საქართველოს თავისი მრევლით ამოდის და ყოველდღურად აქ ტარდება წირვები. ის რომ დღეს ერთ-ერთი მათგანია და აი კიდე ტარდება პარაკლისი. უწმინდის და უნიტარესის ინიციატივით ყოველდღე ტარდება წირვები სამდელოების მიერ და პერიოდულად აი ამ ადგილსაც უნდა აშენდეს ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მონასტერი, ვატარეთ პარაკლისი. მეთქვა დაუცო სულიერ საქართველო. მეთქვა დაუცო, მეთქვა ინებოს, რომ მალე აშენებული იყოს ეს დიდებული ტაძარი. აბასთუმაში ქართული ოცნების ადიგენის შტაბმა დასუფთავების აქცია გამართა. აქციაში ძირითადად ახალგაზრდული ფრთის წევრები მონაწილეობდნენ. მათი ის ტერიტორია დაასუფთავეს, სადაც დამსვენებლები ხშირად იკრიბებიან. კოალიციიდან მაჟორიტარობის კანდიდატის ბიძინა გუჯაბიძის განცხადებით მსგავსი აქციები ადიგენის სხვადასხვა რეკრეაციულ ზონებშიც გაგრძელდება.
აბასთუმნი შემოსასვლელში არის ესე იგი არასტანდარტული ნაგავსაყრელი ღიაცის ქვეშ, სადაც იყრება აბასთუმნის ტერიტორიაზე კერძოდ ზეკარში არსებული ტუბდისპანსერის ნაგავი, სადაც როგორც ცნობილია რამდენიმე შიციანი აუტყობიც კი იმყოფება ამ დისპანსერში და მათი გამოყენებული შვილიცები ღიაცის ქვეშ ასეყრია. ძალიან კარგი ღონისძიება ჩაატარა დღეს გამგეობა, მაგრამ სამწუხაროა რომ ამას აქვს ესე იგი კამპანიური ხასიათი, უნდა ჩაატარონ კვირაში ერთხელ მაინც. არც ერთი აქ დამსვენებელი უკან არ დაიხევს და ჩაერთვება ასეთ ღონისძიებაში. შეხვედრა გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ინვალიდ მეომართა და დაღუპულ მებრძოლთა კავშირის წარმომადგენლების სხვადასხვა სფეროში მომუშავე ქალებს შეხვდნენ. შეხვედრის თემა იყო გენდერული თანასწორობა პოლიტიკურ პროცესებში. მონაწილეებმა იმსჯელეს გენდერული თანასწორობის კუთხით რეგიონში არსებულ პრობლემებზე და პრობლემების მოგვარების გზებზე. შეხვედრის მონაწილეთა განცხადებით, აუცილებელია პოლიტიკოს ქალთა როლის გაზრდა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში. მოწეული ყავს აქტიური ლიდერი ქალები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, პოლიტიკური პარტიის წევრები და ქვა ინტერესებს გენდერული, რატომ არ არის მიღწეული გენდერული თანასწორობა პოლიტიკურ პროცესებში. როგორც ცნობილია, დაბალანსებული არ არის ქართული პოლიტიკა, ანუ გენდერული თანასწორობა არ არის ქართულ პოლიტიკაში და ამიტომ საჭიროა ჩვენი სიტყვა ვთქვათ ქალებმა. კატამზიდი ავტომანქანის მძღოლი ვასილ ჭეიშვილი საპატრულო პოლიციას უკანონო დაჯარიმებაში ადანაშაულებს. ჭეიშვილის თქმით, გახშირდა შემთხვევები, როცა მძღოლებს 11 ტვირთის გადატანის მიზეზით აჯარიმებენ. მსგავსი შემთხვევა მან დღეს ფოთის შესასვლელთან გააპროტესტა და ფაქტის დაფიქსირება მეცხრე არ შეხვდა. ჩვენს გადამღებ ჯგუფს ადგილზე დახვდა საპატრულო ეკიპაჟი, რომელმაც ჭეიშვილს საჯარიმო ოქმი შეუდგინეს. პატრულის თანამშრომლებმა სატელევიზიო კომენტარისგან თავი შეიკავეს პირად საუბარში. კი განაცხადეს, რომ ყველაფერი კანონის ფარგლებში მოხდა. დეტალების გარკვევისთვის კი შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრისთვის მიმართვა გურჩიეს. მათ ჯეიშვილს ჯარიმის გასაჩივრება ურჩიეს, რის შემდეგაც მძღოლმა მანქანა კერძო ლიცენზირებულ სასწორზე გადაიყვანა. აწონის შედეგად დადგინდა, რომ ჯეიშვილს მანქანით დაშვებულზე 2 ტონით ნაკლები ტვირთი გადაქონდა. მძღოლი მომხდარის გასაჩივრებას აპირებს. 2 ტონით ნაკლები აწონა. ეს გამომდინარე აქედან, უკანონოდ იყო ჯარიმა დაწერილი. და 2 ტონა ნიშნავს 1000 ლარს, 50 თეთრია 1 კილოგრამ გადატვირთვაზე. აი ესეთ სასწორია უკვე მაღაზია, ესე მუშაობს, ესენი და ის ოქმები კიდე დანარჩენის რაც მაგ დაწერილი, აი ზუსტად ასეთივე სიტუაციაში და ზუსტად ამ მდგომარეობაში მაქვს დაწერილი. ცხოვრება გაუსაძლის პირობებში და დახმარების მოლოდინში გატარებული 20 წელი ქუთაისში ხანდაზმულთა პანსიონატში მცხოვრები დევნილების სახელმწიფო ახალი საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილებას თხოვენ. შენობა, რომელშიც ამჟამად ისინი ცხოვრობენ, ამორტიზებულია. აფხაზეთიდან დევნილ უკიდურეს გაჭირვებაში მყოფ მოსახლეობასთან დასახმარებლად ჯერ არავინ მისულა. ხანდაზმულთა ყოფილ პანსიონატში აფხაზეთიდან დევნილი 100-მდე ოჯახი ცხოვრობს. შენობაში, რომელიც ამორტიზებულია, გაუსაძლისი საყოფაცხოვრებო პირობებია. კალი ჩამოგდის, იქანი კრიშაზე კიდე არის პრობლემები, კანალიზაცია გაფუჭებულია შულო და აგერქე ნახეთ რაში არის საქმე. ხო და დენზე გვაქვს ძალიან ცუდი, დენზე ვითფობთ ჩვენ ახანე. შეშა რაღაცა მოიტანეს, ცოტა რაღაცა, ეს არაფერი არ არის. სოროში არ მინდა, ამ სიბერეში რომ მოვკვდე სინამდვილეში. მინდა აქეთან სინამდვილე ნორმალური ცხოვრება, ცოტა დამრჩა და იმ ცოტა ცხოვრება უნდა ვიცხოვრო ნორმალურად. საყოფა ცხოვრება პირობები კაი რო იყოს, არც ვილაპარაკებ ამას. დევნილებს წყალი გრაფიკით მიეწოდებათ. ბუნებრივი აირი საერთოდ არ აქვთ. მოუწესრიგებელია ელექტროგაყვანილობა, არ არის მრიცხველები, რის გამოც კომუნალური დავალიანება აქ კონფლიქტის მიზეზი ხშირად ხდება. კაჩული არა პატრონი. არც არავინ ჯერჯერობით არ ჩანს. აი მე დახმარებებს თუ გაგულოთ. რას დახმარებებს? არაფერი დახმარებები აღარა. წყალი ბუნებრივი აირი გააქვს? არა. აირი არ არის ლაპარაკი. წყალი 2 საათამდეა. დევნილებს სახელმწიფო ფოთსა და ბათუმში საცხოვრებლად გადასვლა შესთავაზა. თუმცა განცხადებების დაწერის შემდეგ მათთან არავინ მისულა და ამ ქალაქებში ფართი არავისთვის მიუციათ. არც გადაყვანას გვეუბნებიან, არც არაფერი ჯერ. შემოთავაზება იყო ფოთი ბათუმი, მაგრამ განცხადება ტყუილად დაიწერა. ყურადღება არავინ არ მოგვაქცია. ტოლუთა და განსახლების სამინისტროში მეცხიართან საუბრისას განმარტეს, რომ ფოთსა და ბათუმში ჩასახლების პროგრამა დასრულებულია და როგორც კი შესაძლებლობა გაჩნდება, დევნილებს ახალ საცხოვრებელ შესთავაზებენ. როგორც კი რამე შესაძლებლობები გამოჩნდება, შევთავაზებთ დევნილებს და ისინი თქვათ თავიანთი სურვილის თავში შეხედულების ამებრ ჩვენ შეთავაზებებზე ან წარმოულენ, ან შემდეგ შეთავაზებს დაელოდებიან და ფაქტობრივად ხდება მათ ჯელოტირი გასახლება.
გაუსაზრლის ყოფასა და დახმარების მოლოდინში დემნილებმა უკვე 20 წელი გაატარეს. ახლა დაგებული ასფალტიდან კი წყალი ჟონავს. სამტრედიაში შარტავას ქუჩის მცხოვრებლები ამბობენ, რომ მუნიციპალიტეტის გამგეობა შერ კანალიზაციის სისტემა უნდა მოეწესრიგებინა და მხოლოდ ამის შემდეგ დაიგო ასფალტი. მეცხრიართან კომენტარს კი არაკეთებს სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობა. ეს ცოტა რომ ხარისხოდ გაკეთებულ მასაკი მეტი არაფერი აკერ თქვენ თვითონ ხედავთ რა მდგომარეობა აქვს წყალი ჟონას ზედა ასფალტი დააგეს როაგიდე ხო უთარ ფუგი წყალი ამოდის ეგ ერთი ადგილას ამოდის მეორე ადგილას ამოდის წყალი ხომ უთარი კანალიზაციის ჩები უკვე სასიარის გავხდა და ისინი გაჩქაზმინა კანალიზაციის ჩების ახალი 6-19 სიახლეებით ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ხანძლივის სასამართლო დავა რუს ოლიგარქებს შორის დასრულებულია ბორის ბერეზოვსკიმ რომან აბრამოვიჩის წინააღმდეგ სასამართლო წააგო. ლონდონის კომერციული არბიტრაჟის მოსამართლე ბერეზოვსკის არასანდოს უწოდებს და განაჩენი აბრამოვიჩის სასარგებლოდ გამოაქვს. ბერეზოვსკი ამტკიცებდა, რომ აბრამოვიჩმა კომპანია სიბნეფჩი წილი მილიარდ 300 ათას დოლარად შანტაჟით გააყიდინა და შემდეგ კი აქციები გაზპრომს მიიღდა 13 მილიარდ დოლარად. ბერეზოვსკი კომპენსაციად 6 მილიარდს ითხოვდა. აბრამოვიჩი ბრალდებას უსაფუძვლოდ მიიჩნევდა და ბერეზოვსკის წრუეში შეხვდა ბრალს. პოლიტიკურ დისიდენტს ჩინეთში 10 წლის შემდეგ გათავისუფლებენ. ვან სიუანის სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის ბრალდები 10 წლიან საშელს იხდიდა. ჩინეთის კომუნისტური პარტიის საწინააღმდეგო ანონიმურ სტატიებს ვან სიუანი იაჰუს მეშვეობით ავრცელებდა. მიმოწერის კონფიდენციალური ინფორმაცია ოფიციალურმა პეკინმა სწორედ იაჰუსგან მიიღო, რასაც დისიდენტის დაპატიმრება მოყვა. თავის დროზე დისიდენტის დატუსაღებას საკმაოდ მწვავე შეფასება მისცა ამერიკის კონგრესმა, რაც შეეხება თავად იაჰუს, ინტერნეტ კორპორაცია კომენტარს დღემდე არ აკეთებს. კაიროში სირიის ელჩი ბაშარ ჯაფარი საერთაშორისო საზოგადოებას ქვეყნის ჰუმანიტარულ კრიზისის შექმნაში ადანაშაულებს. ელჩის განცხადებით საერთაშორისო საზოგადოებას სირიის დესტაბილიზაციის დაფარული გეგმა აქვს. კაიროში გამართული შეხვედრის შემდეგ სირიელმა დიპლომატმა გაიროს უშიშროების საბჭოს სირიის დასაქმების საქმეების არევაში დასდო ბრალი. სირიის კრიზისთან დაკავშირებით გამართულ უშიშროების საბჭოზე კმედითი ნაბიჯების დაგეგმა კვლავ ვერ მოხერხდა. ბაშარ ჯაფარის აზრით საზღვარგარეთ ბანაკებში მცხოვრებ სირიელებს ტერორისტები ადამიანური იარაღად იყენებენ. საპროტესტო აქცია თურქეთის ქალაქ ჰატაიში ადგილობრივი მოსახლეობა უამრავი სირიელი ლტოლვილის გამო უსაფრთხოების ზომების გაძლიერებას ითხოვს. 10,000-მდე სირიელი ლტოლვილი თურქეთის საზღვრისპირა ქალაქში ორი ახალი ბანაკის დასრულებას ელოდება. აქციის მონაწილეები მთავრობისგან მოითხოვენ არ შემოუშვან ქვეყანაში სირიელ ლტოლვილებად შენიღბული ტერორისტები. მათ თქმით ჰატაი დაუცველია, ვინაიდან სირიელი ლტოლვილები 5 კილომეტრში განლაგებული ბანაკიდან ქალაქში თავისუფლად შემოდიან. ჩრდილო კორეელებთან სამდღიანი მოლაპარაკების შემდეგ იაპონიის დელეგაციამ პეკინი დატოვა. სწორედ ჩინეთმა უმასპინძლა ორ სახელმწიფო შორის პირველ შეხვედრას 4-წლიანი პაუზის შემდეგ. პეკინური კონსულტაციების თემა ჩრდილო კორეის მიერ გასული საუკუნის 70-იან და 80-იან წლებში გადაცებული იაპონელები იყო. ფხენიანმა იაპონელები საკუთარი უშიშროების აგენტებისთვის იაპონური ენისა და კულტურის შესასწავლად გაიტაცა. ეს პრობლემა ორ მეზობელ სახელმწიფო შორის დიდი ხნის მანძილზე იყო უთანხმოების და დიპლომატიური დავის საგანი. მედიის ცნობით შეხვედრაზე ასევე განიხილეს მეორე მსოფლიო ომის დროს კორეის ნახევარკუნძულზე დაღუპული იაპონელების შობლოში გადასვენების საკითხი. სარდინიის ალუმინის ქარხნის თანამშრომლების საპროტესტო აქციამ კი რომში გადაინაცვლა. დემონსტრანტები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. ქარხანაში დასაქმებული ასობით ადამიანი შესაძლოა უმუშევარი დარჩეს. ფინანსური კრიზისის გამო ქარხანა იყიდება, თუ მყიდველი არ გამოჩნდა, მას დახურვა ემუქრება. აქცია ეკონომიკის სამინისტროსთან გაიმართა, სადაც სარდინიის რეგიონის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების მთავრობის წევრებთან შეხვედრაა დაგეგმილი. ინოვაციო ოფთალმოლოგიაში ავსტრალიელმა მეცნიერებმა ხელოვნური ბადურა შექმნეს, რომელმაც უსინათლოებს შეიძლება მხედველობა ნაწილობრივ დაუბრუნოს. კვლევები ამ მიმართულებით მელბურნის სამედიცინო ცენტრში უკვე მრავალი წელია ტარდება. ეს ქალბატონი პირველი პაციენტია, რომელსაც ავსტრალიელმა ექიმებმა ახლად გამოგონილი ბიონიკური ხედვის აპარატი დაუმაგრეს. 4 საათნახევრიანი ოპერაცია მას მაისში ჩაუტარდა. აპარატი კი 2 თვის შემდეგ პირველად გამოცადეს. It was really funny when it was switched on. როდესაც აპარატი ჩაერთო, თავიდან ძალიან სასაცილო იყო. თვალები დაჭყეტილი მქონდა და მოლოდინში ვიყავი, თუმცა არ ვიცოდი რას ველოდებოდი. შემდეგ კი უცებ რაღაცა მდიდკოს გაიფწყინა და სხვადასხვა ფორმის თეთრი და შავი ხაზები და ფორმები გამოჩნდა. ამ ყველაფერს არ ველოდი. საოცარი შეგრძნება მქონდა.
Bionikuri თვალის აპარატი Melbourne-ის თვალის კლინიკაში შექმნეს. ხელსაწყო ელექტროდები საშუალებით ბადურის სტიმულირებას ახდენს. Patients ბადურის უკან ელექტროსტიმულატორი აქვს დამაგრებული, რომელიც მავთულით ყურს უკან აპარატთანაა მიერთებული. ეს სისტემა კი გარე სტიმულატორს უერთდება, რომელიც ინსტიტუტში შევქმნით. აპარატის იდეა ის არის, რომ მან ბადურის სტიმულირება მოახდინოს, რათა თვალმა შუქის პატარა წინწკლები აღიქვას, რაც პაციენტს დიდი საგნების ფორმისა და მოყვანილობის დანახვის საშუალებას მისცემს. ავსტრალიელი მეცნიერები თვალის აპარატის დასახვეწად მუშაობას განაგრძობენ. ხელოვნური ბადურა საცდელად კიდევ ორ პაციენტს გადაუნერგეს. პოსტოპერაციული პერიოდის შემდეგ კი მათ აპარატს შეუერთებენ და წელიწად ნახევრის განმავლობაში დააკვირდებიან. Tragedia Azerbaijanshi Bakodan 25 kilometris dashorebit avtobusi matarebels sheejakha dagubulia 6 adamiani 40 dashavebuli mgsavridan 10 kritikul mdgomareobashi reanimatsiashi gadaqvaneli. Tsinasari informatsiit avtobusis mzgoli shukni shans ar daemorchila da sargini gzo khazi gadaqveta mimdinareobs gamozieba. აღმოსავლეთ ჩინეთში 28 წლის მამაკაცმა საკუთარი ლამბორჯინი აწყო. 2007 წლის მოდელის რეპროდუქცია ვონძიან $9000 დაუჭდა. დღესდღეობით მსოფლიოში მხოლოდ 21 ლეგენდარული ლამბორჯინ რევენტონია. ვონმა ავტომობილის საწყობა გასული წლის მაისში დაიწყო და თვითნაკეთ ლამბორჯინს დიდი აჟიოტაჟიც მოყვა. მთავრობა ვონს ურჩევს თავისი ქმნილება უსაფრთხოების გამო გზაზე არ გაიყვანოს. ეს იყო ანდროისთვის ბოლო ინფორმაცია. ახალი მთავარი გამოშვები ზუსტად 9 საათზე დაბრუნდება. პირდაპირ ეთერში ნახვამდის.